აღიარებული ოსტატი და საზოგადოებისათვის უცნობი 21 წლის მხატვარი შოთა კალანდაძე. გამოცდილება, პროფესიონალიზმი და შემოქმედებითი გზის დასაწყისისათვის დამახასიათებელი სითამამე, სხვადასხვა თაობა, განსხვავებული პრინციპები და შეხედულებები. როდის გაჩნდა ასეთი სახის გამოფენის მოწყობის იდეა? ისიც რა საქმე იმაში, რომ აი შოთამ კალანდაძე ახალგაზრდა მხატვარი არის გარდაცვლილი ჩვენი მეგობრის და მშვენიერი სკულპტორის ჯემალ შანშიაშვილის მოწაფე. იმის ხსოვნას ეტრუნება ეს გამოფენა და ინიციატორი დახლავთ ბატონ შოთა და თქვა, რომ მეც მიმეღო მონაწილეობა და მე ჩავთვალე, რომ აუცილებლად უნდა გამეკეთებინა. ეს ხელოვნებაში არ არსებობს ეს ასაკეობა დაყოფა და რაღაც, ასე რომ მე ორგანულად მიმაჩნი ეს არაფერი ისეთი არ არის. პროცესი არსებობდა ყოველთვის, თაობებს შორის მეგობრობა და ეს ერთმანეთზე არის დამოკიდებული. არ არსებობს ისეთ წვეტილი ხაზები, წვეტილი არც არა არც ხელოვნებაში, არც პოეზიაში, არც თუ გინდა ფეხბურთშიც არ არსებობს. ეს ერთი ჯაჭვია, რომელიც ერთმანეთში უნდა გადადიოდეს და აი ამ შემთხვევაში ეს სახეზე გვაქვს ექსპოზიცია.